კარგი, მოდი კიდევ ერთხელ ვცადოთ ამ ვიდეოს შემეღო. უკვე რამდენჯერმე ვცადე ამის ჩატება. ორ შემთხვევაში ბევრი მონაკვეთი მაქვს, რომლებსაც როგორც მითითებას გამოვიყენებ, მაგრამ მინდა ეს ძალიან ნათლად თქვა, კარგი? ბრძოლა უკვე გარკვეულწილად მოგებულია. ეს იმაზეა დამოკიდებული, როგორ უყურებ სიტუაციას. მესამე მსოფლიო ომი, სამყაროს დასასრული, ეს ყველაფერი დიდი ხნის წინ მოხდა. ბრძოლა არ ყოფილა מחვილებით, ცეცხლსასროლი იარაღით ან ბირთვული იარაღით. ბრძოლა კომფორტით გაიმართა. და კომფორტი, მეგობრებო, ორ პირი מחვილია, რომელიც ყალბრწმენათა სისტემებს ამაგრებს, რომლებიც ფარდასავით გვემსახურება, მათ შორის დემოკრატიასა და კაპიტალიზმს. ის ომის შიშით ინარჩუნებს თავს, ახალი ამბების მეშვეობით. დაფიქრდი ამაზე, რა საოცარი სისტემაა რა? გონია რომ მსოფლიო მშვიდობას მივაღწევდით, რომ ყველა ქვეყანას ბირთვული იარაღი ჰქონოდა. პალესტინა იმ მდგომარეობაში იქნებოდა დღეს, ბირთვული იარაღი რომ ჰქონოდა. ან ბირთვული იარაღი რომ ჰქონოდა, იქნებ შეძლებოდა ხალხის მოლაპარაკების მაგიდასთან დასმა, მშვიდობიანი გადაწყვეტისთვის. სიმართლე პირდაპირ სახეში ხახო. კომფორტს ისე ეჭიდებით, თითქოს ხორცი იყოს, სქელი ხორცი. და ისინი გმართავენ არა იმით, რომ ამას მართლა წაგართმევენ, არამედ მხოლოდ იმით, რომ დაგემუქრებიან წართმევით. ეს უკვე საკმარისია, რომ ზიანი მოგაყენოს. ეს საკმარისია, რომ წესრიგში დაგტოვოს. მაგრამ თუ მზად ხარ ეს გზა გაიარო, ბოლოს მხოლოდ სული გრჩება. და ეს სული არის სიმართლე. არც ტრამპის მომხრე ვარ და არც მოწინააღმდეგე, კარგი? რაც უნდა ვთქვა ისა, რომ ტრამპს ილუზიით მისცით ხმა და სიმართლე მიიღეთ. ეს არ ნიშნავს, რომ ტრამპს რაიმე ფორმით ვაკნინებ, კარგი? მაგრამ ეს განცხადება თავისთავად არის სიმართლე. თქვენ ილუზიაზე მისცით ხმა. ფიქრობ ილუზიის მიღებას ელოდით, მაგრამ სიმართლე მიიღეთ. სხვადასხვა იყო ადრე, როცა ილუზიაზე აძლევდით ხმას და ილუზიას იღებდით. ამიტომაც ნიღაბი იხსნება. და მიზეზი რატომაც ვაბობ, რომ არც ტრამპის მომხრე ვარ და არც მოწინააღმდეგე, ისეა რომ გულწრფელად არ მაქვს საკმარისი ინფორმაცია, რომ ასეთი შეფასება ჩემი ცხოვრებისეული გამოცდილებიდან გამომდინარე გავაკეთო. ამაზე ვიდეოც გამოვაქვეყნე, იმაზე თუ რა არის ნამდვილი უკანონობა. ამ ვიდეოში ძალიან ნათლად ვამბობ, რომ სამართლიანობას ან უშუალო დაკვირვებით ხედავ, ან რწმენით. და რადგან ვერც ერთს ვერ ვხედავ უშუალოდ, იმიტომ რომ ჩემი გაღვიძების ბოლო 12 თვის განმავლობაში, რაც დავინახე, იყო სამართლიანობის ნაკლებობა ჩემი თვალსაზრისით. და ამის გამო აღარ არსებობს არც ერთი რწმენის სისტემა, რომ რაღაცეები ასე მოხდება. მაშ, მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა ხდებოდეს მსოფლიოში და იმ სისულელეების, რასაც სოციალურ ქსელებში ვხედავ, მაინც უნდა გადავდგარ რწმენის ნაბიჯი, რომ ეს ყველაფერი რეალურია, არა? და რომ ეს უბრალოდ პროგრამირება არ არის, ხო ასე? და თუნდაც მზად ვიყო ეს ყველაფერი მივიღო, ისე როგორც ნებისმიერი ადამიანი, ვინც ჩემსავით არ გაუულია ეს გზა, ალბათ მიიღებდა. მაინც ხომ არ მაქვს ყველა ნაწილი, არა? ჩემ სიტუაციაში ბოლო 20 წელს ბიტკოინი უბრალოდ ბიტკოინი არ არის, იმიტომ რომ მე ცივი საფულე მქონდა, ხო ასეა. მე მქონდა ცივი საფულე, რომელიც მაძლევდა საშუალებას ფაქტობრივად ჩემი ენერგია დოლარიდან გადამეტანა სუვერენულ ტექნოლოგიაზე, რომელიც სრულად ჩემს კონტროლქვეშ იყო. და ამან მომცა შესაძლებლობა აღარ დამეშვა, რომ სხვებს დოლარი ჩემს წინააღმდეგ გამოეყენებინათ, ჩემს თვალწინ მატერია დაეშალათ, ჩემი შესაძლებლობების ფარგლებს გარეთ. და მომცა ძალა, რომ ეს ენერგია გამომეყენებინა იმისთვის, რომ ალბათობის ველი მატერიად გადამექცია, რომელიც დედას გეფიცები, ჩემს ცხოვრებაში პირველად ჩემთვისვე იყო სასარგებლო. შენ გაბრაზებული ხარ ციფრული გეტობას. კარგი, საქმე ასეა და ეს უკვე სხვა ვიდეოშიც მithქვამს. შენი ციფრული იდენტობა სინამდვილეში შენი მობილურია. რამდენი თქვენგანი ხნის მობილურს თითის ანაბეთქით? ბიომეტრიული ანა? შეიძლება ბანკის ტრანზაქციების განხორციელება მობილურის გარეშე. არა, რადგან უნდა მიიღოს შეტყობინება SMS-ით. მრავალფაქტორიანი ავთენტიფიკაცია Gmail-ისა და შენი ადგილობრივი ტელეკომის ოპერატორის მეშვეობით. გონია, რომ ციფრული იდენტობის მიღება ახლა რაიმე განსხვავებას გამოიწვევს თავისუფლებების დაკარგვის თვალსაზრისით. ისინი უკვე დაგიჭირის. ისანი გაგაბეს თაფში რო ებრძოლო. მართლა სერიოზულად. ამიტომ თუ აპირებ ამაზე გაბრაზებას, იცოდე რომ არაფერი დაგიკარგავს. ამ მომენტში შენ ისეთივე თავისუფალი ხარ, როგორც ყოველთვის იყავი. შენ არაფერი ნებიტაევოს. გონია რომ ბიბლია ძალიან ნათლად ამბობს, რომ საბოლოოდ ყველანი მონები ვართ. მე 2 შვილი დავკარგე, ჩემი ლამაზი შვილები, გასულ წელს, კარგი? ეს მოხდა იურიდიული საკითხის გამო, რომელიც ჩემი თვალსაზრისით, იმ ყველაფრის გათვალისწინებით რაც მოხდა და იმიტომ რომ ძალიან ყურადღებით ვაკვირდები კანონზომიერებებსა და სინქრონულობებს, ხედავ რომ ეს უკანონო იყო. კარგი? ესენი ერთი გზა, როგორც შეიძლება ამ სიტუაციას შეხება. მეორე მხრივ ასევე შემიძლია დავინახო, როგორ მოდის ეშმაკი, რომ მოითხოვოს მოკლას და გაანადგუროს. მაგრამ ასევე შემიძლია გავიგო, რომ ზოგჯერ ღმერთი გარკვეულ რაღაცებს უშვებს, რათა გაკვეთილები გვასწავლოს.
და ჩვენ ამით ვისწავლოთ. Თქვენ ყველა იბადებით როგორც მოქალაქეები, ხომ ასე? მაშიცით მიუხედავად იმისა, რომ მე დავკარგეთ ჩემი შვილების ნახვის უფლება და შეიძლება ამაზე გავბრაზდე და გულიც მეთქინოს, როგორც ადამიანს, სრული უფლება მაქვს ვიგზნო რამდენად უსამართლო იყო ეს ჩემს მიმართ. და აგე, მაგრამ ასევე უნდა გავიგო და ვაღიარო, რომ ეს ბავშვები მოქალაქეები არიან. და რადგან ისინი მოქალაქეები არიან, სწორია ეს თუ არასწორი, ისინი მე არ მეკუთვნიან. ისინი ყოველთვის ჩემს გულში მეკუთვნებიან. ბიბლიაში საუბარია მონობაზე. ასევე წერია, რომ უნდა მისცე კეისარს კეისისა. ამ ყველაფრის აზრი სწორედ ესაა. რატომ აკეთებ რამეს? ეს მნიშვნელოვანია. და ეს რატომ უფრო დიდი სურათის ნაწილია? ეს ეხება გრახოდას. ამიტომ ყველაფერი რაც შეგიძლია გააკეთო, არის მაგალითის მიცემით ლიდერობა. რადგან თუ რამეს ამაზე მეც გააკეთებ, ეს უკვე ომია. თუ რამეს ამაზე მეც გააკეთებ, ეს უკვე კონტროლია. ხანგრძლივი ურთიერთობები ასე არ შენდება. ისინი მშვიდობაში იქნება. მაშ როგორ აკეთებ ამას? იცხოვრა მაგალითით, მოწვევის გზით. მოწვევით, გულთბილად, უბრალოდ იხავი სინახე. და კიდევ უფრო შორს რომ წავიდეთ იმის დასამოწმებლად, რომ ეს ყველაფერი დიდი ხნის წინ მოხდა. მინდა თქვა შეხედე იმ კონტენტს, რაც შევქმენი, ღრუბლიდან ჩამოსული, ღრუბლოვანი კომპიუტინგი.